ლეო, ბოდიში, მაგრამ ვერ მოისმენთ ამას რა. უკაცრავად. რატო? ანუ გამარჯობა ჩემო კარგი. ეს არა. რა შენ როდის მოხვედი? გაიცა რატო ვერ მოიცი? არა, იმიტომ რომ ხო გთხოვე, რომ ეს ვერსია არის სასაცილო გადაცემისთვის კი არა, სპორტის სასახლისთვის რა. და სპეციალურად ვინახავთ, რომ გაიცა. მოусმინოს ადამიანებმა სპორტის კი, მაგრამ ჩვენ სასახლეში. წინასწარ ერთი წუთით ვიყავით. რა. რომ მოისმინოს სპორტის სასახლეში. რა იგი? ხო გთხოვე. არა, უხერხული. არაფერი არ არის უხერხული. უხერხული არ არის, ეხლა გარეთ ვიდე კი გაუგიჟდი რომ მოვისმინე. ორი თვე ვაკეთებდი და არ ვიცი. ხო მაგრამ ბიჭო ისე რომ ჩვენ ეს თავგასიებული გააჩერე რა კიდე მე არ ვიცი. ეს ნერვები მაქვს გაიცა მოშლილი. კახა რა არის ესე ლაპარაკი არის ჩვენ ხო არა, მაგაზე არ ნერვები შევდახლებულ ვართ რომ რაღაცა ესეთი მე ერთი ხო ჩვენ ბოდიში, წინასწარ ვანო, ვიყავით ბოდიში, რა. ბოდი, ერთი წამი. წინასწარ ერთი ვიყავით ჩვენ ერთი დალაპარაკებული და ლელა რა უბრალოდ გამარკვიო მე თვითონაც ვერ უხერხულია რა არის რა. უხერხული არ არის თქო რო იყენებ ამ სიტუაციას ეხლა. რატო რა კონცერტი ამდენი ხანია ვინახავ. დააწყვეტდი შენ რა ხარ რა მოგივიდა. მოვაგვარებთ როგორმე ერთმანეთს. ბიჭო კაი ნუ ეხლა ეს მე მაპატიეთ მეგობრებო ესე ლელა ბიჭო, ეს მე ვიცი რომ რაღაცა წინასწარ შეთანხმებულები ვიყავით და ეხლა ვისთან იყავი შეთანხმებული? ვისთან და ლელასთან ვიყავი შეთანხმებული ჩემთან რა რატო არ პრობლემა იყავი შეთანხმებული? შენთან რატო უნდა ვიყო შეთანხმებული როცა შემიძლია რომ ლელას დაველაპარაკო და ნებისმიერი სიმღერა რომელიც მას ეკუთვნის შეასრულდეს ჩემ გადაცემაში რა არა, პრობლემაა ეს არ შეიძლება. დაიცე ამ გადაცემაში არ შეიძლება. მამული, ვერ გავიგე ეხლა აქ უნდა ვარჩიოთ საქმე ამასთან დაკავშირებით. არა, ამ გადაცემაში არ შეიძლება ამ ვერსიის შესრულება. რატო? იმიტომ რატო არ არ შეიძლება აი რატო არ შეიძლება აი ამ გადაცემაში რომ შესრულდეს ესეთი ვერსია ვერ ხვდები რა პრობლემა არის ვერ ხვდები ძალიან დიდი პრობლემა არის რა, იჯგი. რა რას ვიჯგვი ბესელია სკოლა მაქვს დამთავრებული მაო რა? პრობლემა არის რა არის რა პრობლემა არის მერტო დიდები. რა პრობლემა არის ახლა რა პრობლემა არის ვერ ავხვდები რა მაღალი ხარ და რა მე და რა მე მაღალი ვერ ვიქნები თუ რა არის ვერ ვხვდები რა არის მოდი ერთი წუთი სერიოზულად მოდიში რა ლელო მე მაპატიე ახლა უბრალოდ შეურაცხყოფაც ხო არის არ ადამიანო სამი მოდიში დავემშვიდობები მაყურებელს ძვირფასო ტელემაყურებელს კარგად ბრძანდებოდი შევხვდებით იქით ქვეშ ლელო მე მაპატიე ცოტა ხარ მე გამოვა.